ne Carlsoni var. Sahuravis binadari Carlsoni. Shen minakhar? Ramdeni tsri sahar bichuna? Shen funtushebi tu gaqs? An torti? An shokoladebi? Bavshebo. Ne var? Carlsoni. Sahuravis binadari Carlsoni. Ais Carlsoni. Რომელი თქვენ ძალიან ძალიან გიყვართ. მე გახლავართ მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობი ნათელა ბატაშვილი. სულ პატარა რომ ვიყავი საბავშვო ბაღში დავდიოდი და გამორჩეული ვიყავი, აი რითი იცით? აქტიურობით. აი მინდოდა ვარდი ყოფილიყავი, ყაყაჩო, ჩვენი ახლობელი იყო ოჯახის ჟორა საშავგულიძე. და ხშირად ესრებოდა ჩემს გამოსვლებს ზეიმებზე საბავშვო ბაღში და პირველად ჟორა მითხრა: ესო ისეთი მაყვარანცხაო, აი ნახე თუ არტისტი არ გამოვიდესო. მეოთხე კლასში რომ გადავედი, პიონერთა სასახლეში მიმიყვანა დედამ არაერთ წრეზე. ერთ მშვენიერ დღეს ტელევიზია მოვიდა, იქ ბავშვები ვიყავით ყველანი, რეპეტიციას გავდიოდით და თუ შეიძლება შეწყვიტეთო რეპეტიციაო, ბავშვებს ვეძებთო, ნიჭიერ ბავშვებსო, ტელევიზიისთვის გჭირდებაო. ჯულიეტა ვაშაყმაძე მოვიდა ჩემთან პირდაპირ და აბა ადიქი გენაცვალეო მითხრა ფეხზე და აბა შემოდრიალდიო, შემომატრიალა და აბა რა იციო, რა შეგეძლია გააკეთო და მელიას ვითამაშებ, მეთქი მე ვთქარი, იმიტომ იქ მელიას ვთამაშობდი, ბაქია ბაჭია იყო ასეთ სპექტაკლი და ეს გოგო მე მჭირდებაო და მე რა თქმა უნდა ტელევიზიაში წამიყვანა, საბავშვო გადაცემები მიმყავდა, ციანგალა და გოგონა იყო ასეთი გადაცემა და ტელევიზორში მე უნდა გამოვჩნდე, ვამბობდი და ეზოში გამოვდიოდი ბავშვებთან. როგორ იყავი ტელევიზორში, როგორ ბავშვი მეკითხებდა, არ ვიცი ვიჯექი, ეუბნებოდი. ჯულიეტა ვაშაყმაძე მე გახდა ჩემი უახლოესი მეგობარი, რომ მე დავამთავრე 16 წლის ვიყავი და ძალიან პატარა. ჩავაბარე ფილოლოგიურზე, რადგან ტელევიზიასთან რაღაცა მინიმალური კავშირი მქონდა. ერთმანეთ დღეს ჯულიეტა ვაშაყმაძემ მითხრა, რომ მოდიო, ვცადოთო და თეატრში მიგიყვანო. იქნებო? მოეწონო თეატრშიო და მსახიობად დაიწყე მუშაობა და ой მე მეთქი მე ვთხარი არა რამ მსახიობი თუ გამოხარ უნდა გამოხვიდე ჟორა შავგულიძისნაირი თქო იმიტომ რომ ეგ იყო ჩემთვის ყველაფერი მოემზადე უნდა წაკიყვანო მოზარდში და მოზარდი ვიცოდი იმიტომ რომ აბონიმენტი ჰქონდა და დავდიოდით დარწმუნებული ვიყავი რომ არავის არ მოვეწონებოდი მითხრეს, აბა ლექსი თუ იცი წავიკითხე, სიმღერა თუ იცი ვიმღერე. მოკლედ მაყოფილები დარჩნენ. გოგოცა კოპრაშუნა, რა кай გოგო ხარ შენ მითხრა. რა кай გოგო ხარ, ბიჭები თამაში შეგიძლია? უი, არ ვიცი. ხო და ასე ჩაიარა, გამოვიდა ბატონი სერგო და ჯულიეტას და გილოცავთ. დიდი მადლობაო, კარგი კადრი მოგვიყვანეთო თქვენო თეატრშიო. ეს კადრიც არ ვიცოდი რა იყო და ხვალ დილი თუ აუცილებლად 11 საათზე უნდა მოვიდესო რეპეტიციაზეო. მოვედი და დღემდე დავრჩი თეატრში. შემიყვანეს ნევიშევარდენში მთავარ როლზე, ეცკა კოსმოსში მთავარ როლზე, სომბრერო, ბევრი სპექტაკლები იყო. პირველი როლი მოზარდის სცენაზე იყო ნოდარ ჩხეიძესთან. ნოდარ ჩხეიძე იყო ჩემი პედაგოგი პიონერთა სასახლეში. დადგა ვაჟაფშაველას სათაგური. და იქ მომცა პატარა ბიჭის როლი. ეს იყო ჩემთვის დებიუტი. რა ვიცი, როგორც მითხრეს, რომ კარგი ბიჭი იყავიო. კარგი ბიჭი იყავიო. მე თეატრში მოვიდა ბატონი თემურ ჩხეიძე.
ბატონმა თემურმა განაწილა კატაევის შვიდფერა ყვავილი, სადაც მთავარი როლი მომცა მე. მაგ პერიოდში ვიყავი ფეხმძიმედ, მაგრამ როლი იყო ძალიან საპასუხისმგებლო. Და თან თემურ ჩხეიძესთან მუშაობა, ეგ იყო მთელი სკოლა. აი მაშინ მივხვდი, თეატრი რა არის, რა არის მსახიობობა, რა მინდოდა ამ ქვეყანაზე, გავათვიცნობიერე და უკვე დამაინტერესა. თემური და ჩემი მეუღლე, ტარიელ გიორგაძე, რომელიც ჩვენ თეატრის მსახიობი გახლდათ, უნიჭიერესი ბიჭი იყო და ძალიან კარგი მეუღლე. ტარიელი და თემური იყვნენ მეგობრები, ერთ კურსზე იყვნენ ინსტიტუტში. თემურმა მითხრა ორი სიტყვა: ამ თეატრში ყოველთვის საჭირო იქნები. ყველას არ შეუძლია ბავშვების როლების თამაში. ამყავდა ხოლმე ბავშვები, აი დიალოგები მქონდა ბავშვებთან და ბავშვები არა, არ გააკეთო ბურატინო, არ წახვიდე, არ წახვიდე ყარაბაღს ბარაბაში, შეეკჭამს, შეეკჭამს. ჩემი საყვარელი როლი იყო ბურატინო. ბურატინოში ვიყავი ყველაზე ლაღი და ვიყავი ის, რაც მე ვიყავი. აი ბავშვს რო დააჯერო, უნდა იყო ძალიან მართალი. ძალიან მართალი, როგორც ცხოვრებაში. გულწრფელი უნდა იყო. გულწრფელი რო იქნები, ბავშვ ჯერა შენი. ბავშვს ვერ მოატყვე. 100 როლზე მეტი მაქვს მარტო ამ თეატრში ნათამაშები. წითელ ქუდაზე როგორ იყო, იცით? ერთი 10 წელი ვეხვაწებოდი ბატონ შალვა კაწერელიას და აი ის გულწრფელობა აღარ მქონდა ბავშვში. და ვეხვაწებოდი ბატონო შალვა, ვინმე დუბლი დამინიშნეთ რა, აღარა ვარ შინაგანად, აღარა ვარ წითელ ქუდა. ბატონი შალვა თეატრში რომ მოვიდა, თეატრი გადააყირავა. სუ შეცვალა ყველაფერი, ძირფესვიანად შეცვალა. ჩვენ თეატრში იყო რეჟისორი თეთევან ხარშილაძე, მოვიდა პირდაპირ ინსტიტუტიდან და სრული სიმართლე მინდა ვთქვა, რა სპექტაკლის დადგა, ერთი სპექტაკლის გარდა ყველა სპექტაკლში მთავარი როლი მე ვითამაშე. ჩვენ სკოლაში ყველაფერი წესრიგშია. ერქვა პირველ კლასელი პეტროვი, სადაც მე ვთამაშობდი მეამბოხე პირველ კლასელ ბიჭს. იავნანამ რაქნაში ვთამაშობდი ქეთოს, დიდ ქეთოს, პატარას რა თქმა უნდა, პატარა. ჩემი შვილიშვილი თამაშობდა ლიზი პატარა ქეთოს რაღაც პერიოდში და საერთოდ ხიფათიანი მსახიობი ვარ. ყველა სპექტაკლში ვარდებოდი, ან ჩავიჩეხებოდი, ან რაღაც წითელკანიანთა ბელაჩი ვთამაშობდი, წითელკანიანთა ბელაც სამაკადკით დავრბოდი სცენაზე და გადავიჩეხე კიბეებიდან, დავიმტრიე ფეხები. როდესაც დავამთავრე ბიჭუნას თამაში, ჩემი როლი გადავულოცე თეატრის ნიჭიერ მსახიობს ნინო გურულიშვილს, ქეთევან ხარშილაძე მითხრა: ნათელა, შენც მოდიო რაო. და მე რატო მეთქი აღარ თამაშო ბიჭუნას და რაზე უნდა მოვიდე, მეთქი, მე ვთქვა: მოდიო რაო. მაინც ხო იციო, გვერდზე რო იქნებიო რაღაც რა, მაინც იმედიაო. მოვედი რეპეტიციაზე და ვიცი რომ არაფერში არა ვარ დაკავებული, მსახიობები ვინც განაწილებულიყო ყველა იჯდა და მე წავედი და ყველაზე ბოლოში კრესლოში ჩავჯექი ესე ჩემთვის. ეხლა განაწილებასო გამოვაცხადებო. აიღო ეს თავის ფურცელი, კარლსონი პირველი, ნათელა პაატაშვილი. გავჩერდი, მერე გამეცინა რაღაცაშია საქმე. ეს ჩემთვის დაუჯერებელი იყო, რომ სოფლიოში ძალიან ბევრ ქვეყანაში დაიდგა ბიჭუნა და კარლსონი ლინდგრენის, მაგრამ არსად ყველგან კაცები თამაშობდნენ. გული ამიჩქარდა და წამოხდი და გავიქეცინა. აი ასე ტყუილ-ტყუილში შემომეთამაშა კარლსონის როლი, მაგრამ მაყოფილი დარჩი კარსონი, რომ ვითამაშე ბიჭუნაზე მეტად კარსონი შემიყარდა. უფრო მერე მივხვდი, რომ კარსონი თურმე ჩემი სათამაშო ყოფილა და შემომიყარდა კიდეც, ამარა.